თუ გავითვალისწინებთ როგორი სოციალური, კულტურული და პოლიტიკური ვითარება 19 საუკუნის საქართველოში, ილია ჭავჭავაძეზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის არის საფუძველი დღევანდელი სახელმწიფოებრიობისა და მათ შორის 1918 წლის დამოუკიდებლობის. Სახლი, სადაც ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმია დღეს გახსნილი, განსაკუთრებულია არა მარტო ილია ჭავჭავაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის პერიოდისთვის, არამედ იმ განსაკუთრებული იდეებისა და საქმიანობების გამო, რომელიც ამ სახლში ტარდებოდა ან ეყრებოდა საფუძველი. იყო ეს ადამიანის უფლებები, ქალთა უფლებები, წერა-კითხვის გამავრცელებელი საკითხები, საარჩევნო საკითხები თუ მედია საკითხები. ამ სახლში განთავსებული იყო გაზეთ „ივერიის სტამბა“ და პირველი საქართველოში მედია პლატფორმა.